გიო, მე რო დაწერეთ. თუ გოგო გკითხავთ, სად ჩამოთ? რა შვები? აუ, ეს ვიცი. იცი? გიო, გაცუნდი, მე რო? სუში, პასტა, პიცა. უკვე გაბრაზდა მალე. და თუ გეტყვით, რომ დესერტი არ უნდა? დესერტი არ უნდა. ჩვენთვის ავიღოთ, ხო? ჩვენთვის ავიღოთ. ჩვენ ვჭამოთ მაგას ერთად. არა, ორი აიღე და რას გოგოს მოცონს. ორი დესერტი. და დღეს საღამოს თუ ფეხბურთია? მადრიდი ორი ბარათი, ლუდი და თევზი შენ წამოიღე, ლივერპულის არ გვეკითხება. არა? გიო, აუხსენი. ბიჭო, სახლი, ფილმი და პოპკორნი, გაიგე? დაწერე. ფეხბურთი? ჩუმდი გაგაგდებდი შე. ფილმი? ბიჭო, და მინჯერ ჩაიწერე ერთი რაღაცა. თუ გოგო გეტყვის რომ არაფერი არ მჭირს, აი ეს გაბრაზებული რაღაც ჭირს. აი, კაი. შარშან ვისწავლე, ჩაიწერე. აბა, მალე საკონტროლო გაქვთ. მალე? უკვე? როდის? იმედსადინეთ ბიჩებო.